Erdogan Democratic Party, Rusetan Mosolodnuk, Idel Ert, Omze, Saubrovs, Dres, Bachuke, Kardava, Argamoritz, Habstrom, Otrislishem, the Moscow, Matpilistan, Saumarik, Medebebi, Isav Daitos. Argument that Kardava's Bidina, Ivanishulis, Coalition of Party's leader, Yatshadepstrom, Archonepshi Damars, Hebishem, Troishis, as well, Coalitia, Kuchashigamo, Idris, Radrosatis, Argamoritz, Habstrom, Kuanashi, Rusuli, Jarits, Kamachundas, Bachuke, Kardava's Varouts, Absurdul Sutodeps, Maya Panjakidze, Kartulios, Novis, Press Speaker, is Galmartavit, Coalitia, Ovaltis, Constitutis, Party. მოქმედებდა და მომავალშიც იმოქმედებს. არაერთი ინფორმაცია გვაქვს, რომ ოცნების კოორდინატორები და აქტივისტები დადიან ქუჩებში და აკეთებენ განცხადებას იმის შესახებ, რომ არჩევნების არაღიარების შემთხვევაში ისინი აპირებენ ქუჩაში გამოსვლას, რიგი ქართული პოლიტიკური პარტიების ჩხალებში. Უკვე ემზადებიან იმისთვის, რომ რუსეთს მისცემ კაისაბაბი და მოაწყონ პროვოკაცია იმისათვის, რომ საქართველოში რუსეთი შემოიჭრას. Ეს არის ზუსტი ინფორმაცია, როგორიც კაბინეტში უკვე იგეგმება და ძალიან ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოში გარდაუვალია რუსული შეიარაღებული ძალების შესვლა. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის აბსოლუტურად აბსურდული განცხადება. Ჩვენი მიზანია, ერთადერთი მიზანია აბსოლუტურად მშვიდობიანად, დემოკრატიულად, სამართლიანად გავიმარჯვოთ პირველი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში და არანაირი ექსცესები არ მოხდეს.